მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გივი, დღეს გადავიღებ Brawl Stars-ის მეორე ეპიზოდს. წინა ვიდეოში არ ისმოდა ხმა, მაინც დავუწვდი თამაშის ხმას, მაგრამ არ ისმოდა და ახლა გავარკვიე რატომაც, თან თამაშის ხმა ცოტა უფრო დავუწიე და რაღაცაც გავაკეთე და ახლა წესით კარგად უნდა გესმოდეთ ჩემი ხმა. თან ახლა ისეა, რომ მე თამაშის ხმა ჩვეულებრივად იძე მესმის და თქვენ წესით იძე ვერ უნდა გაიგოთ ეს, ნუ მე არ მინდა, მაგრამ ესე შვრება. არა, მუსიკა იყოს. ხო, ესენი იყოს ყველაფერი. მეგობრებო, ახლა მისიები ჯერ ფაქტიურად არ არის, ერთი-ორი მისია არის მარტო. ხო, ერთი-ორი არა, მაგრამ ერთი ორი. აგ სამი რანკედიც არის და რანკედი არ მგონია, ამ ვიდეოშიც არ მგონია რომ გავხსნა, იმიტომ რომ ძალიან შორ-შორს არის. ასევე მეგობრებო, ვინც Brawl Stars-ი ახლა გამოიწერეთ, წესით უნდა გაჩუქოთ, წესით კი არა უნდა გაჩუქოთ მორტისი. აქ მალე რაღაცა მყუდს ავიღებ და ეს 10 სტარდროპი გავხსენი და ახლა ამ ორსაც რო გავხსნი გადავიღებ ვიდეოს. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა ბარემ ჩვენი მისიების შესრულება. მოდი ავიღოთ მოე. თუ მოე თუ რა ქვია მაგ პროგრამას. ხო, მოე. და შევასრულოთ თვითონ მოეს მისიაც და თვითონ ბრაულ ბოლის მისიაც. ბაირონი, სპაიკი და როზა. და ჩვენ ვართ მაქსი, მოე და ალი. არა. მოე არა, რაღაცა აი ძლიერი, რო თქვა რომ ძალიან ძლიერი ბრავლერი ახლა მოე, რავი. მე ვერ ვატყობ რომძლიერია რა. შედი, შედი, შედი. აუ, ვეღარ მოვასწარი პასის გაკეთება და ახლა შანსია. გოლ! მეგა ზენცი. და როგორც ვთქვი, ახლა მე თამაშის ხმა მესმის საკმაოდ დიდზე, ნუ საკმაოდ დიდზე არა, მაგრამ როგორც მინდა მესმის საკმაოდ კარგ ხმაზე. ახლა თქვენ მარტო ახლა შემელო რომ მარტო თამაშის ხმა ისმოდეს და ჩემი ძალიან პატარაზე და ეგეთ ნუ ფაქტიურად ვერაფერს ვერ გაიგებდით. და შემელო კიდე თამაშის ხმა თქვენ არ გესმოდეთ და ჩემი ხმა გესმოდეთ და მე ეგრე გავაკეთე, ანუ თამაშის ხმა მე მესმის კარგად, თქვენ არც ისე კარგად წესით. იმედია ჩემი ხმა ისმის კარგად. კი, დავიწყოთ თამაში. აი რანკედის მისია ყველაზე მეტად არ მინდოდა, არა, რავი, თუ შეცვლა არ არის, ჰა, რავი, ჯანდაბა შევასრულე. ამ ვიდეოშიც არ მგონია, ახლა მოდი მისიებს რაც შემიძლია და რაც არ დამეზარება შევასრულებ და მერე სპაიქს იმას ავიჩალიჩებ, რომ ავქაჩო. 28 რანკზე ავქაჩე უკვე სპაიკი. არა. მოე არ არის ამ ბრაულერებისთვის. ანუ ისეთი ბრაულერი, რომ რაღაც ანუ მოკალავ და რამე. კეის, კეის, კეის. არა, რა ქნა ამან? გადააგდე ბურთი. აუ, რა დებილობა შვები, ისე დებილი. ეს მოკვდა? ან სუპერითაც არა ახლა რო ვთქვა. ძალიან ძლიერი, ანუ ძლიერი არის, მაგრამ რო ვთქვა, რაღაც უძლიერესიაო არაა. თან სიცოცხლეც არა აქვს რაღაც განსაკუთრებული. არა, რა, რაღაც კაი ბრავლერი. აქ შეიძლება გოლის გატანა თუ ეს სუპერს დააგდებს. აჰა. არა, დაინახეთ უბრალოდ. რა ცოტა მაკდა. იმ კედელში წესი შემეძლო ბურთი გამეძვინა, მაგრამ ვეღარ გავაძინე რა. იმან ძალიან უსე მომკლა, ძალიან ცოტა მაქვს მე HP.. HP რა სიცოცხლე. მოდი აქ გამოვალ. აჰა. დავიწყოთ ისევ თამაში. მეგობრებო, ვიდეო დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ნუ ჩემთვის უფრო კაი იქნება, რომ უფრო გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ 50 გამომწერზე ასვლა მინდა, რომ სტრიმები მქონდეს და მერე ან PUBG-ს ან რამეს, ან Grow Garden-ს ან რამეს გავსტრიმავ ხოლმე რა. და ასევე თუ გინდათ Grow Garden-ის ვიდეოებსაც გადავიღებ. Grow Garden-ი თუ მოგწონთ, აუცილებლად გადავიღებ. Gigantes Elusive Bush. ასევე თუ გინდათ სახე გამოაჩინო და ისე გადავიღო ვიდეოები, ეგეც დამიწერეთ და შემდეგი რა თამაში გინდათ გადავიღო, ეგეც მითხრათ და გადავიღებ. ტიკ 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 ტიკ. და ის სუპერი. ბიჭ, კედელი ჩაამტვრიეთო, კი არ მithქვია. ოხ, ჩემ. ნუ არ შელოქნა რა ხო. ობა, ობა, ობა. წ წ წ წ. Dying. What is to doing, bro? უფ, სად გადავრჩი? ჯინის ერთი სროლა შეიძლება ყოფილიყავი ახლა. და ორიც დარჩა. ქესრიშ. ფრენკ დაგერხა. წადი წინ და დაგიპასო. ჩა. ო, რას მერჩი მე? მიდი, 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 შენია. აი, ბრაულერს მაგარი აქვს, შეუძლია ბუშტიც გაბეროს და ანუ გოლიც ანუ ბურთიც, ანუ შეუძლია თვითონ ანუ ბუშტიც გაბეროს, რასაც ბერავს, ანუ აი ახლა რაღაც ბუშტო გაბერა, რასაც ურტყავს. და შეუძლია ბურთიც ქონდეს და ბურთს არაც უნდა ისროლოს რა. ნუ ზუსტად არ ვიცი ახლა, მეც ახლა დავინახე წეღან, რომ თითქოს ეგეთ რაღაცა შვრებოდა და მართლა ეგეა თუ არა, ნახეთ და ვიცი. ჩემია. ახ. ვაიმე იმას გაჯეტი აქვს ჩემ. აა. მაგრამ ტყუილაზე. აი რა, გოლი ვეღარ გაიტანეთ. შენ ჩადი, ჩადი, ჩადი. არა. ესეც ნახე გაუჩინარებული. დაბასე, დაბასე, დაბასე. ჩემია. გოლს ელოდე. უფ, სად გადავრჩი. სიცოცხლეც არა აქვს ამ ბროულერს კარგი. ერთი მარტო ამ ბროულერი რაც კი ვერ შეიძლება ბრაულ ბოლს იქნა, ბურთს გააგდებ, სუპერით წინ წახვალ, აჰა. აუფ, რას მიკეთებს ეს? უბრალოდ გას ჩემ. ო, მან გაჯეტი ჩართო და ხომ მომკლავს. ობა, მიდით, წაიღე, წაიღე ბურთი. ეგ არის მშვენიერი ეს ორი მისია და ერთხელც მოვიგოთ და შევსვათ მესამე მისია და ჯამში გამოგვივა 1200. ანუ მეორეზე ცოტა დამაკლება.. ხო, წესით ეგრე? ხო, მე ვარ ლიზა, წესით 200 თუ 100 რაღაც უნდა დამაკლდეს. ჩემი გათვლებით ეგრეა. მე ეს ბრავლერი არ მეყოლა ჩემ. რა გინდა? ოპა, მიდი, მიდი, მიდი. წაიღე და გოლი გაიტანე, მიდი. უფ. ის რაღაც მაიმუნი თუ რაღაცა ეს ბრავლერი როა, ეგ მე გამომეკიდა. ანუ მაგ მაიმუნს თუ რაღაცას ანუ რაც არის, ანუ ეგ უნდა გაყიდებო და წესით ბურთი ვისაც ქონდათ ჩემიანებს და მე გამომეკიდა და ეგერევე მიეკლა. ცვა გამოვიდა, ცვა თამაშის ხმას დავუწევ. თო ძალიან დიდზე ისმის, მოიცადეთ. ნუ ესე იყოს რა ბოლომდე. იმე აუ რა რა. კაი, მაგას მე გავარდე. ახლომდის. ფუ. აჰა. წეღან დედა ჩემი იყო მეგობრებო, რაღაც მეკითხა და მაგიტო წამოვიდე. გავაგრძელო. უი, ეს ხელი წამიგია თურმე. კი რო ვყიდებოდი მე მაგას. ხო მე და სქვიქმა უნდა მოვიგოთ. ფენგი, ბაირონი, ელ პრიმო, ვს, მოე, ალი და სქვიკი. წავიდეთ. სადაა ბურთი? სადაა ბურთი, აბა ჩემ გვერდითაა. აქ ფენგი, ოი. აქ ბაირონი ყავს. უფ, ეგრევე. ბაირონი წავიდა მაწონზე. გადი ელ პრიმო. სქვიკ დამიცვი. ახა ნახე შენ. სქვიკ უყურე, რო დამიცვი ახლა რას ვიზავ. აჰა, სქვიკ. გულში ხარ. აუ მე რო დავაგდო რამე კაი. ეგ ჩემი. ე რამე შეიძლება რამ კაი რო დავაგდო როდესმე. პლუს 100. ახალ ბრავლერზე 1270 კრედიტი მაკლია. რა ვქნა? რა ვქნა? მისიები, ისევ. რამდენი მისია მაკლია ნახე ჯერ. რა ვქნა? კარგი, მაშინ სპაიკი ავქაჩოთ რა. ეს ვიდეოც იქნება სპაიკზე. ნუ მართალია თითქმის ყველა ვიდეო უკვე სპაიკზეა, მაგრამ არა უშავს. ნუ თითქმის რა ორი ვიდეო გადავიღე. ო, რა ხდება? მოწინააღმდეგე გუნდშიც არის სპაიკი. უ, ეს ფრენკი რა ნუბია ჩემ. ბოტებში რო ვთამაშობ, ბოტებში რო ვთამაშობ, რავი, მაგრამ ხო ბოტებში რომ ხვდება ხოლმე ფრენკი. ბოტებში უფრო კაი რა მაგარ რაღაცებს აკეთებენ, ვიდრე აქ მგონი. ანუ ბოტი ფრენკები უფრო კარგი, უფრო მაგრები არიან რა. ო, აქ ეს გაჯეტი რა, აი ბრაულ ბოლზე უბრალოდ ანუ რაში მინდა ეს გაჯეტი? ეს ბიბი საჯანდო. ბრაბორში რაში უნდა დაგჭირდეს ეგ გაჯეტი უბრალოდ. ისროლი შენც კი უბრალოდ ერთი რა. აუ, აქ რო დავდგა. აუ, ამ ფრენკამ აი მენ აღარ გაცოცხლა. ბას ჰაიპერჩარჯიც ქონდა. აუ, ესე ყოველ წელი ჰაიპერჩარჯ გამოიყენებს ეს სპაიკი. ჩემი გათვლებით, დიახ. სწორი გათვლებია მაქვს და ფი, მაგრამ სპაიკი მოცემილია ეგ რამე. აუ, ამ ბასს შეხედეთ. ალეკოზე მარა. და რა თქმა უნდა მე ვერაფერ ვარ. მოდი ამ ხეს დავასრულებ და აბა ამ ვიდეოს ჩავწყვეტ, ხო? მოიცადეთ ეს ვიდეო ძალიან პატარა გამოვიდა, 16 წუთიანი. საკმაოდ პატარა და მოსაწყენი ვიდეო იყო, მაგრამ არა უშავს, შემდეგში უფრო კაი ვიდეოებს გადავიღებ. და ცოტა მისიებს, აი ძალიან ბევრი მისია რო დაგროვდება, უფრო მაშინ გადავიღებ ვიდეოს რა. ან კიდე დღეს შეიძლება ვიდეო, დღეს ან ხო, დღეს შეიძლება ვიდეო დავდო ამ ყუთზე ან ხვალ. რო ეს ყუთი თქვენთან ერთად გავხსნა, რა თქმა უნდა. ეს ვიდეო ცოტა პატარა მოსაწყენი გამოვიდა, მაგრამ არა უშავს, ნახვამდის..